და ვერთხელ რომ განმარტოთ რა ვითარებაში მოხდა თქვენი დაკავება, სად მოგაყენეს ეს დაზიანებები, იზოლატორშიც მოხდა ძალადობა? არა, არანაირი ძალადობა არც სამართლოში და არც იზოლატორში არ ყოფილა. ძალადობა მოხდა მხოლოდ ამ ხოლოს პრეზიდენტის რაზმის ხრიდან 9 აპრილის ქუჩაზე, აი ჭიშკარი როარი, საიდანაც გამოდიან ხოლმე რობოკოპები და საიდანაც გამოდის ხოლმე წყლის ჭავლის მანქანა, მაგ ჭრის კრის წინ, უბრალოდ ჩაგვავლეს, ძის გვათრიეს, ცემაცემით შევიყვანეს, შევათრიეს ჭიშკრის შიგნით, მერე ჭიშკარი დაკეტეს, იგვირთხეს და ფეხზე წამოდეგით, მე კიდე 1-2 დაგვარტყეს. მიზეზი რა იყო? მიზეზი რა იყო ამ ფიზიკური ანგარიშ სწორების? რა თქმა უნდა, პერსონალურად და ბოლო ორი ყბაში მოდება იმ სპეციალისტებმა გაამართლა იმითი, რომ მოლოტოვის კოქტეილები გესროლესო და ჩვენი მეგობრებსო სამსონი, მე მგონი თუ სწორად მახსოვს, დამწვრობები აქვს მიღებულიო და ნუ რაღაც ამითი ამართლა და ჩვენთვის ხმის შევდა.